პირველი ხერ დღეს კონცერტუნდა გახსნა, ცოტა საპასუხის გებლო მისია დაგეკისრა, დარწმუნებულივარ ძალიან კარგად გაართმევთ თავს, ყველაფერი ძალიან მაგრად იქნება და აბა, ნუცა გაუძახი სცენაზე. Cari. Pedniere, mi stremle, via di di medino. E ha mova da magrazze. Ho pedniere di stremle. Bravo. Cavam, cavam. Cavam, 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 Músicosit Sáhar, artistis Mitzagat, Sota aperistit Sáhar. Anurat Chirdeba, músicosopas de show business, Juela Perigag, Shen Chemtis Har, de Gomar Telis, Moza Pejar, no me diga, complex suratari Juela Peri. Chemtis tres nam dvilat har sauket. Madlova. Ჩვენ ამდილად ძალიან კარგი მუსიკოსი ხარ, ძალიან კარგი მომღერალი ხარ და რა თქმა უნდა ძალიან კარგი ბავშვი ხარ. აქედან გამომდინარე, ჩვენ გაფასებთ საუკეთესო. საუკეთესო. მადლობა. საუკეთესო შეფასება მენტორისგანაც. ხალბატონო, ეკეთის მეც? Შენმა ემოციებმა ჩემზეც იმოქმედა, იმიტომ რომ მეც კიდე რაღამ დავიწყე ტირილი და პატარა ბავშვი არ მღერი. Შენ ამდილად ძალიან კარგად შეასრულე და დღეს მე საუკეთესოს. მადლობა. საუკეთესო ხალბატონი ეკაცგანაც. ხალბატონო ნუტრიგის მე. შენ ტექნიკურად, ინტონაცია, შენ პრობლემა არ აქვს ამაზე, აღარც ლაპარაკობ, შენ ხარ მუსიკოსი, შენ ხარ საუკეთესო. აი, კონცენტრაცია, შენ თუ არ გაიგნევი, აი ეს გადასარევია. ჩემთვის დღეს იყო ძალიან კარგი შესრულება. Მის ინდივიდუალიც მე ვხედავ და მას შეუძლია რომ უფრო მაგარი რაღაცები აკეთოს, ვიდრე ბევრმა გააკეთა ჩვენს ქვეყანაში. ასე რომ წარმატებებს გისურვებ შენ. ნამდვილად. გავამხნევოთ, გავამხნევოთ ნიკოლოზი.